Hei, მოგე სამები ჩემო ეკულება ურებლებო თქვენთან ორმე დავით მარტიაშვილი და დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft Survivors ვიდეო მორგ ეპიზოდს ასე ვთქვათ და ეს არის უკვე მეათე ეპიზოდი შევალთ დავაწყებით ამას მეკობრებო მერიამსა იქნება ჩემი ახალი რუკა დამილაიქეთ ვიდეო ვინც ძალიან ბევრს არ გაქვს ჩემი არხი გამოწერილი და გეხვეწებით გთხოვთ პლიზ გამოიწერეთ ჩემი არხი მეკობრებო კამერა გადამივარდა აი როგორ გამოიყურება მეკობრებო ხო მინდა გითხრათო მალე ბომბსაც გადავიღებ და მანქანებსაც გადავიღებ თუ ეს ვიდეო ავა 1000 ლაიქზე მეგობრებო ძალიან კარგია რაც კომენტარ დაისხო დაიკეტა ყველაფერი 80000 ნახვა უკვე ჩემსას 80000 და აი ახლა იტვირთება მეგობრებო იტვირთება და შეიტვირთა აი მეგობრებო ახლა კე შევერით რუკაზე და ვითამაშებთ Minecraft აი მეგობრებო დამილაიქეთ ეს ვიდეო. დღეს გავაკეთებთ. რა ვიცი რა, შეიძლება კინებიც ვიპო აბჯარის. და რა ვიცი. რაღაცა ვიმაიმუნებთ. კიდევ ერთხელ გეუნებით გააქტიურეთ ძალისხმელი პირო არ გამოტოვოთ ასეთი ტიპის ვიდეოები. და რა ვიცი, როგორ ხედავთ, გავაკეთებ ახლა crafting table-ს. ახლა გავაკეთებ crafting table-ს. გავაკეთებ. ამას გავაკეთებ ახლა მეგობრებო ჯოხებსაც. გავაკეთე მეგობრებო. იმედია მოგეწონებათ. აი მეგობრებო, აი. დავდებთ, შევალთ, ავიღებ და დავკრაფტავთ. ხმალს მეგობრებო. ხმალს რა წერაქვს, მე ხმალს. რა ვიცი, აკე დავკრაფტე. წერაქვი. დავკრაფტავთ ახლა ხმალს და მეგობრებო ვიშოვით საჭმე და ვეცდები პატარა რაღაც პატარა ქოხი მაინც გავაკეთო. ოდი შემდეგ მე-11 ეპიზოდში. აი მეგობრებო, აი გავიჭედე. ცუდია crafting table-ს აკეთავთო, crafting table-ს. უნგონი ჯოხებმა. აი ხე მე ჩამომყარა. ჯოხები მეგობრებო. მეგობრებო. ხო, რა მინდა გთხოვოთ? თქვენ კომენტარებში ჩატ დაწერეთ. ვისთან ერთად გინდათ გადავიღოთ შემდეგი ეპიზოდი. გადავიღებთ ხო იქ დავასრულებთ ამაც მეგობრებო ხომიც და რა ეხლა ვიღებ მე შვიდეზე ნახე მეგობრებო რა შეგვიძლია და ეხლა ამას გავაკეთებ მიდი მოვჭერ ვეცდები რაღაც გავაკეთო ვაკეთე. ამოჭიხები შევდით crafting table-ში და ვაჭრობ. და მე ეს მე
ესე ეხლა მეგობრებო უკარებები გვინდა და კიდევ რა გვინდა კიდევ რა უნდა ჯახიანდა მაგ ჯობით არაფერი დავდგავთ პატარა სახლს და რა მიყოფება დავდგეთ და ვაიმე პისდეც როგორ ჩანს სახლს ვაკეთებთ აი გავაკეთეთ სახლი გავაკეთეთ უი აი ხე ჩამოვარდა და რა ქვია ეხლა უი აგე იქაც არის ქვები ავიღებ ქვებს და გავაკეთებთ უი მე გამიდამდა 4 ამიღია აბა ახლა ხებს მოვჭრი აი მეგობრებო